Ахлад реабилитиребули баги гаихсна сопел машавераши сагзрдело დაწესებულებაში პროექტის ფარგლებში შესრულდა შენობის ფასადის სარემონტო სამუშაოები. განხორციელდა არსებული ეზოს შემოღობა და კეთილმოწყობა, ასევე მოწესრიგდა საკანალიზაციო ქსელები. Сопел машавераში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საბავშვო ბაღის სარგებლობა წლების შემდეგ პირველად გახდა შესაძლებელი. Баги функционирებდა, მაგრამ სტანდარტები შეუსაბამოდ არ ქონდა, არანაირი ინფრასტრუქტურა. Да, я хлага кетида, амцелс, да бем гони, ткен схедаут, бавшеб сутев, моцес ригебул, галамазебул, сабавшо бахши мецадине оба, савла. Улоцав, сопел машаверис мацхоруеблебс, чемс бавшебс, ахали сабавшо бахис кахснас реабилитациас, ромелиц мтавропис программит ганхурциелда, самосот хмузда эртетаси лариарис, рогорц централу хелисуплебидан, გამოყოფილი მათ შორის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წვლილია კიდევ ამ ყველაფერში ჩადებული. Შვიდი საბავშვო ბაღის სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს. რეგიონული ფონდიდან გამოყოფილია 5 მილიონ ლარზე მეტი და მთლიანად ორივე ბიუჯეტით, როგორც რეგიონული, ასევე ადგილობრივით, 11 მილიონზე მეტი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება.